49 დღე ამ უკრაინაში ომიან, თავისთავად ეს ომი გავლენას ახდენს ყველაზე მთელ მსოფლიოში და მნიშვნელოვნად რეგიონის ქვეყნებში და მათ შორის საქართველოში. Ამ თემაზე გუშინ საუბარი შედგა ISET-ის კვლევითი ცენტრის ორგანიზებით. Ძალიან საინტერესო საუბარი იყო. Მოგიყევით კიდე საქმის კურსის ეთერში ნაწილობრივ ამ შეხვედრის მონაწილეების მოსაზრებებთან დაკავშირებით. Დღეს ამ თემას ვაგრძელებ ლეონ ვერტხოძე, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი შემოგვიერთდა სტუდიაში. Მინდა რომ სათაური წავიკითხო გუშინდელი შეხვედრისა და ამ ღონისძიებისა ომი უკრაინაში გამოწვევები, რისკები და საქართველოს ეკონომიკის შედეგები. Გონია შედეგებზე საუბარი ცოტანა ადრევე იქნება, რაც ამ ომს მოყვება, მაგრამ რა შედეგები გვაქვს ამ პერიოდში დღეს, ანუ რაც უკვე ვიცით, რომ გარდაულად ქვეყნის ეკონომიკას თავს დაატყდა. დილამშვიდობის. დილამშვიდობის, მოგესალმებით და მოგესალმებით თქვენს ტელეაუდიტორიას. Სხვადია, მოდი ასე ვთქვათ, რომ ჯერ dramatizeba bunebrivia ar ghirs, imito rom molodin, saertot es kargia tu tsudia rodis igeb, rotsa shen molodineps adarep im realobas, rotsa rats rasats miigeb, kho? Molodini gatsilebit pesimisturi iqo da shezabamisat guak situatsia ro rodesats is molodinebi sabedniero jerjerobit ar gamartla. Tumtsa tsin guak zalyan rogor chans gzeli gza. A es am probleme bis, omis, როგორც ჩანს, 1 და 2 დღეში ეს ომი არ სრულდება და როცა ჩვენ საუბრობდით თუ გახსოვს ანა ამ სტუდიაში გარკვეულ შედეგებზე როცა ეს ომი დაიწყო, როცა BAG ინდექს განხილავდით, აი მაშინ თქვით რომ თუ ეს იქნება რაღაცა თვე ნახევარში თუ დასრულდება გაცილებით მარტივი და მარტივად იქნებოდა სიტუაცია, მაგრამ თუ ეს ყველაფერი გაგრძელდება იქნება ძალიან რთული. გაგრძელებაში იგულისხმება არა მხოლოდ საბრძოლო მოქმედებები, არამედ ის გლობალური გაყოფა მსოფლიოსი, რაც მივიღეთ, ხო? Როდესაც მთელი მიწოდების ჯაჭვი დაიშალა, დამიწაწლების ჯაჭვის დაშლის მიზეზი მხოლოდ ომი თავისთავად საბრძოლო მოქმედებები არ არის, ეს არის სანქციების მთელი წყება, იმიტომ რომ ეს კაცი არ ჩერდება და ბუნებრივია ატომური ომის დაწყებას ვერავინ ვერ გაბედავს, იმიტომ რომ მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ გლობალურად დედამიწის არსებობა დადგება კითხვის ქვეშ. ამიტომ ერთ-ერთი ინსტრუმენტი ამ ეტაპზე რაც არის ეკონომიკური სანქციები და ზეწოლა, ცხადია ეს ავნებს იმას, ვის მიმართაც არის ეს გამიზნული, რომ ცოტა გონს მოეგოს, მაგრამ ავნებს ყველას, მათ შორის ჩვენს. თუმცა ეხლა ჩვენ როდესაც გამოწვევებზე ზოგადად საუბრობს, აი სად ვართ და რატო ვართ, აქ მოდი სამი ძირითადი ასპექტი უნდა გამოვყოთ, რა ტიპის გამოწვევების წინაშე შეიძლება აღმოჩნდეს, აღმოჩნდეთ ყველანი ერთად. პირველი ეს არის საინვესტიციო აქტივობა, იმიტომ რომ ომს და აი ამ სანქციებს თავარი რაც აქვს და გუშინ ლექს ვალექსიშვილი საუბრობდა სხვა შორის ამაზე ძალიან მართებულად, ეს არის გაურკვევლობა და ინვესტიციას არ უყვარს გაურკვევლობა. Იქ სადაც არის, კი, მაღალი რისკები, სადაც არის გაურკვევლობა, იქ, მაგრამ ამ გაურკვევლობას თუ ემატება მიწოდების ჯაჭვის რღვევა და ინფლაცია ზოგადად გლობალურად, აბა შევხედოთ რა ხდება სამშენებლო ინდუსტრიაში. ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ხვალდაზე გვინდა ჩვენი ენერგო რაღაცა გავაფართოთ სიმძლავრეები და ამ დროს წარმოუდგენლად გაძვირდა მშენებლობა, ხო, არმატურა, ბეტონი, სამუშაო ძალა და ამ შემდეგ. ცხადია, რომ ეს ყველაფერი დღეს აშენებული ჰიდროელექტროსადგურის გენერირებული ელექტროენერგია მომავალში იმაზე ძვირი იქნება, ვიდრე ეს აქამდე იყო, ხო? Ანუ ესეთი ტიპის აქტივობები დღეს ამ ტიპის აქტივობების შესვლას ინვესტორი მოერიდება, დაელოდება, შეიძლება თუ გენერაციაზე ვსაუბრობ, დაელოდოს იმ დროს, როდესაც ცოტა მაინც გაიაფთება და მერე დაიწყებს, მერე დაიწყოს ინვესტიცია, რატო? იმიტომ რომ ის გენერაციის ობიექტი, რომელიც მანამდე აშენებული, მას ყოველთვის ექნება კონკურენტული უპირატესობა ელექტროენერგიის ფასის გაყიდვაში და შესაბამისად ეს ინვესტორი პოტენციურად ხვდება, რომ დღეს შეიძლება მას ჩადებული ფული ხვალდაზე იმ უკუგებით ვეღარ დაუბრუნდეს, როგორცაც ეს გათვალისწინებული შეიძლება და მოლოდინი შეიძლება ქონდეს. მეორე პრობლემა ამ ინვესტიციებთან დაკავშირებით კიდე ძალიან მნიშვნელოვანია ინვესტორებთან ურთიერთობაში სად ვარ და როგორ ვართ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ერთი кейსი, როცა წავაგეთ არბიტრაჟი, მეორე როდესაც ენგასთან დაკავშირებით მივდივართ არბიტრაჟში და პრობლემა იქნება და შეიძლება გაჩნდეს მესამე პრობლემა APM-თან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჩვენ ცხადია არ საუბრობთ იმაზე, რამდენად სამართლიანია, არასამართლიანია, შეიძლება ის კანონპროექტი საკმაოდ სწორია და ადეკვატურია, თუმცა APM-თან დაკავშირებით თუ ეს კანონპროექტი ეწინააღმდეგება იმ ხელშეკრულებას, რომელიც თავის დროზე რაკიასთანაა გაფორმებული და ამ ხელშეკრულების, ასე ვთქვათ, ამ ხელშეკრულებაში შევიდა APM-ი, APM-ი არის მაერსკის
numeri pirueli sofleși, când am zidavis, și lobili companie, mas, e bismir droșe, uzle arbitrași, sau ideea, da, zustat digive investiții, izdatui, orcului, hașacul, Niderlande, bisamim, postoromel, ce înguax, mogigos, როგორც ეს მანამდეც მოხდა. Ამიტომ აქაც ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ APM-ის თემა, ეს არის ზოგადად ინვესტორებთან დამოკიდებულების თემა და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ დრო შეიძლება მან შინაარსი საკმაოდ სწორი და კორექტული იყოს, რაც კანონ პროექტი იღებს, მაგრამ შეიძლება დრო არ იყოს სწორად შერჩეული იმისათვის, რომ ეხლა ამ ეტაპზე ესე ტიპის ცვლილებები განმეხორციელოთ. მეორე პრობლემა ეს არის გუშინ სხვა შორის სოფლიო ბანკის ადგილობრივი წარმომადგენლების ოფისი, ბატონი სებასტიანი მალინიოსი საუბრობდა. ეს არის როგორ მოведით აქამდე და ბუნებრივია ის საუბრობდა გლობალურ კონტექსტში. აქ საუბარი იყო ის ეკონომიკური ომი, რომელიც თავის დროზე ჩინეთსა და ამერიკას შორის ქონდა, კოვიდი და ამავდროულად და მაგრამ მე ბიზნესის კუთხით შევხედავდი ამას, ჩვენ როგორ მოведით? ჩვენ 2016-17 წლებში დაიწყეთ ადაპტაცია ახალი რეგულაციების და დროში რო შეხედოთ ეს კანონები, ეს რეგულაციები, როდის ამოქმედა, არის სწორედ 2020-21-22 წლები. სწორედ ის წლები, როდესაც ყველაზე მეტად დააწვა წნეხა, ჯერ კოვიდი, ახლა ეს ომი, ინფლაცია და ამავდროულად და ამიტომ ეს სერიოზული გამოწვევაა, ეს ადმინისტრაციული წნეხი, რასაც ჩვენ ხედავთ, ეს მარეგულირებელი წნეხი, მოდი ასე ვთქვა და ამასაც გარკვეულწილად ალბათ დაჭირდება უფრო მეტი ყურადღების მიქცევა, რომ ხوارჯობია გადავხედოთ ამ რეგულაციებს და ვნახოთ ის ეფექტები დადებითი ვარყოფით და ამის შემდეგ უკვე მივიღოთ გადაწყვეტილება რომელიმე შემსუბუქების ან თუნდაც დროებით შეჩერების შესახებ. და მესამე საკითხი, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ, ეს არის გამოწვევა, რომელიც უკავშირდება არა რუსული ბაზრის დაკარგვას, არამედ პირიქით რუსული ბაზრის მხრიდან ეგრეთ წოდებული მტვერსასუსტის ეფექტით სრულად გაწოვას იმ პროდუქტების, რომელიც აქ არის. მაგალითად მოვიყვანეთ გუშინ ღვინის ინდუსტრია, იმიტომ რომ ის რო ევროპა იმაში ევროპიდან ვეღარ მოხდება ეგრეთ წოდებული ელიტური ღვინოების შეტანა რუსულ ბაზარზე. ამ ჩვენ სეგმენტში მოლდოვაც ვეღარ შეიტანს ღვინოს, იმიტომ რომ მას სულთა ლოჯისტიკური პრობლემა აქვს. მას პირდაპირ კავშირი სახმელეთო რუსეთთან არ აქვს და ევროკავშირის გავლენით ვერ ხდება ტრანსპორტირება ამ ტვირთების. რჩება მარტო საქართველო. Da, tu ki mecarme, რომელიც ორიენტირებულია პირველ რიგში უკუგების მიღებაზე, დაინახავს, რომ პრემიუმ სეგმენტში იყიდება ღვინო, ცხადია, მანში პოტენციურად შეიძლება ევროპული ბაზრებიდან რუსეთში გადაამისამართოს და აღმოჩნდეს, რომ 60 მილიონის მაგალითად 150 მილიონი შევიტანოთ ამ სანქციების და იმის პირობებში რუსეთში და ეს დამოკიდებულების ზრდა და დივერსიფიკაციის დაკლება შეიძლება იყოს სერიოზული საფრთხე ქართული იმ წარმოებლებისთვის, რომლებმაც შეიძლება მსგავსი გადაწყვეტილება იყოს. ამიტომ აქ მე მგონია, რომ ძალიან ფრთხილად უნდა ყოფილიყო ყველანი. ორი წუთი დაგვრჩა სასაუბრო და რა მინდა კითხო. ერთის მხრივ ძალიან ძიმე ფასმა გააჩინა საქართველოსთვის დატვირთვა, იმიტომ რომ ამ დროს მე ძალიან ვერიდები სიტყვას შესაძლებლობას, რომელიც ამოვიდა მომეტებული ტვირთების სახით. გადაწყობილ მარშრუტებზეა საუბარი. ფაქტიურად ყველა გადამზიდავი რუსეთის ფედერაციაზე ვარს ამბობს გატარებაზე, ამის მიზეზი ბევრია. და მეორე APM-ის და კანონ პროექტის გამო, მოდი ჯერ ესე ვიტყვი, შესაძლო დავის გამო, გამახსენდა მთავარი თემა, რომ ჩვენი ინფრასტრუქტურა ფაქტიურად ამისთვის სრულიად მოუმზადებელი აღმოჩნდა. მე არაფერი არ მიმყავს იქითკენ, რასაც ანაკლია ქვია რა, არსებულზე ვსაუბრობ. ჩვენ ვერ ვუძლებთ იმ დატვირთვას და აქ არ არის საუბარი მხოლოდ საზღვაო კარიბჭეებზე. ჩვენ აღმოჩნდით იმ ვარიანტის წინაშე, როცა მარშრუტი, რომელიც ჩვენ და შენ ამ თემაზე ბევრჯერ გვისაუბრე, არ არის ერთადერთი და უნიკალური, გულისხმობ ქართულ დერეფანს და არაფრით არ არის. შუა დერეფანს. ხო, შუა დერეფანს. არაფრით არ არის გამორჩეული ამ ფასითან რაიმეთი. ის ყოველთვის უფრო სათადარიგო მაჩვენებელი იყო, ვიდრე ეს. აღმოჩნდა, რომ არც ამისთვის არა ვართ მზად და შესაბამისად ამ დროს რა გადაწყობაზე შეიძლება იყოს საუბარი, რომელიც შესაძლოა პრობლემა თქვენმა არსებულმა წევრებმაც უკვე წამოწიონ, იმიტომ რომ თქვენთან ძალიან ძალიან რთული საკითხია, გიორგი, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურაში ინვესტიცია, ეს არის ძალიან არა მარტო კაპიტალ ინტენსიური, ეგრეთ წოდებული, დროში გაწელილი. ეხა ბუნებრივია, ამას ნამდვილად ვერ არ უნდა წარმოიდგინოთ, რომ უცებ შუა დერეფანი მიიღებდა
ჩილოეთის მარშრუტის ამხელა გატვირთვას და შესაბამისად ეხა თავის დროზე რომ ვინმე ეთქვა რომ მოდი ამ სიმძლავრეებზე ინვესტიცია გააკეთეთ ხო ბუნებრივია არავინ არიზავდა ამას ერთ რო კომერციულად არ იყო ეს საინტერესო დღეს ეს საინტერესოა მაგრამ დღეს რო ინვესტიცია დაიწყოთ და ალბათ მოხდება რაღაცა ტიპის გაუმჯობესებები ეს ანიშნავს რომ ყისიერა ჩვენ ამას გავზრდით და უცებ ესე იგი გამტარუნიანება უნარიანობა გაიზრდება ეხა ბუნებრივია რომ ამ შემთხვევაში ეტაპობრივად მოგიწევს ამაზე მუშაობა ყოველ შემთხვევაში ბევრი იმ პროექტს ბევრი იმ იდეას რომელიც აქამდე შეიძლება კითხვის ნიშანი არსებობდა კომერციულობის თვალსაზრისით ეს კითხვის ნიშნები მე მგონი მოეხსნა და ეხლა დღეს მართლა საინტერესო ხდება ეს მიმართულება საინვესტიციო ბევრი მსხვილი ინვესტორისთვის საქართველოში აქედან გამომდინარე როცა ჩვენ აი მე დასაწყისში დავიწყე საინვესტიციო ნაკლებობა აი იქ როცა ჩვენ საუბრობთ რეკომენდაციებზე უკვე რა არის გასაკეთებელი ხო ნომერი პირველი ახლა არის სწორედ ეს რომ არის სექტორები სადაც ინვესტიციების დაწყება შეიძლება დააბალანსოს ის დანაკარგი ინვესტიციების რომელიც ჩვენ მივიღეთ ამ ომის შედეგად ერთ-ერთი არის სწორედ ინფრასტრუქტურა და ამაზე მუშაობა ნამდვილად დაუცილებელია აქ უკვე აი როგორი გადაწყვეტილებებია იცი აი გუშინ მივიღე გადაწყვეტილება აი გუშინდელი გადაწყვეტილებებია უკვე გასახორციელებელი იმდენად გვეჩქარება ამ ტიპის აქტივობები ლევან ვეფხვაძეს მადლობა მობრძანებისთვის ამ ხუთშაბათ დღეს იგი ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორია საქმენმა საზოგადოებამ და ჩვენმა მაყურებელმა და მიმდევრებმა იცით ამის შესახებ მადლობა ამ სტუმრობისთვის